მიმდინარე წლის მთავარ ფინანსურ დოკუმენტში 11 თვის შესრულებიდან გამომდინარე ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილი დაზუსტდა. Კორექტირების მიხედვით გაზრდილი ბიუჯეტის მოცულობა 721000 ლარი აღმასრულებელი ხელისუფლების გადაწყვეტილების შედეგად სხვადასხვა ღონისძიებების დასაფინანსებლად მიემართება. 2020 წლის ბიუჯეტის 11 თვის მონაცემებიდან გამომდინარე საჭირო შეიქმნა სულებების შესრულიყო ბიუჯეტის შემოსავლო ნაწილში. Კერძოდ, გადაჭარბების შესრულდა მიწის გადასახადის შემოსავლები 327000 ლარით, ხოლო არ შესრულდა საწარმოო ქონების გადასახადი და ეს თანხები გადასრულილი იქნა ურთიერთშეფსების მიზნით. Რაც შეეხება არაფინანსური აქტივების კლების შედეგად შემოსული იქნა 721000 ლარი დამატებით, რაც გადანაწილდა ინფრასტრუქტურული პროექტების დასაფინანსებლად. დარჩენილი 704000 ლარზე მეტი გზების კაპიტალური მშენებლობის გაუნაწილებელ სასრებში მიემართება, მათ შორის მოეწყობა გზა სოფელ წევაში. გაიზარდა პროგრამული ბიუჯეტის როგორც საშემოსავლო, ისე საგასავლო ნაწილი, რის შედეგადაც მოსწავლეთა სატრანსპორტო მომსახურების ტრანსფერი 654000 ლარით განისაზღვრა. კორექტირების შედეგად ბიუჯეტის მოცულობამ 30.202.000 ლარზე მეტი შეადგინა. Სესტაფონი ახალ 2021 წელს შედარებით მოკრძალებულად შეხვდება. ქალაქში დაიწყო საახალწლო აქსესუარების სამონტაჟო სამუშაოები. Თავარი სადღესასწაულო ნაძვის ხეკი შარშანდელის მსგავსად წელსაც მოსწავლე ახალგაზრდობის სახლის წინამდებარე სკვერში განთავსდება. მისი ანთება სავარაუდოდ 25 დეკემბრისთვის იგეგმება. Წელს წინასწარი ინფორმაციით პანდემიის გამო ხალხმრავალი სადღესასწაულო ღონისძიებები ქალაქში არ გაიმართება. მიმდინარეობს ქალაქის რეაბილიტაცია, ამისათვის ნაძვისხე განთავსდება ახალ სკვერში. ჩვენ წელს მერიამ გადმოგცა ისევ საჩუქრად დაახლოებით 25000 ლარამდე ახალი სათამაშოები, რითაც იქნება შემოსილი ჩვენი ახალი ნაძვისხე. ქალაქის უბნების მოსართავად გამოყენებული იქნება მეორადი ნაძვისხის სათამაშოები, ასევე ჩვენ გეგმავთ კვალიტის დასახლებაში ასევე მორთვას ამ მეორადი სათამაშოებით, რომლებიც შარშან და შარშანწილი იყო შეძენილი. Თვით ნასწავლმა დიზაინერმა მაკაკ იგნაძემ, რომელიც ბავშვობიდან მუშაობს ნივთების შექმნაზე, საქმის წამოწყება ახლა გადაწყვიტა. ბიზნესის დაწყება მარტივი არასდროსაა, მით უმეტეს თუ საყვარელ საქმიანობას უკავშირდება. ბავშვობიდან ვქმნილ ნივთებს, ბავშვობაში ვკერავდი, ჩემ წანსაცმელს მე თვითონ. მერე ნელ-ნელა დავიწყე ნივთების გაკეთება. რა ვიცი, ეს ყველაფერი მსია მოვლებს. Და ბოლოს გადავწყვიტე, რომ ეს ჩემი ნივთები, ჩემი საქმიანობა მექცია ბიზნესად. პანდემიამ ფიქრისთვის დრო საკმარისად დაუტოვა და ახალი იდეები გაუჩინა. ბოლო ერთი წლის განმავლობაში, რა თქმა უნდა, როგორც ყველა ვიჯექის სახლში, დავიწყე საქმიანობდი სახლში, ვქმნიდი ნივთებს კორონა პანდემიის პერიოდში, მოვასწარი ბევრი რამე და ახლა გადავწყვიტე, რომ ეს ჩემი დაგროვილი ნივთები გამომეტანა მზიშუქზე. ყველაზე სასიამოვნო სტუმრებისგან კომპლიმენტების მიღება. მაგ ამ დროს კმაყოფილია და მომავალს იმედის თვალით უყურებს. ვიცი, რომ ყველაფერი კარგად იქნება, ამბობს ის. თითქმის ვინც შემოდის, ყველა დადებითად არის განწყობილი, ყველას მოწონს. მომავალს, მომავლისკენ ძალიან პოზიტიური, მომავლის დიდი იპედი მაქვს. სესტაფონში ინფიცირებულთა რაოდენობა კიდევ 63-ით გაიზარდა. ჯანდაცვის მუნიციპალური ცენტრის მონაცემებით ამ ეტაპზე COVID-19 ჯამში 2929 პირს აქვს დადასტურებული. გამოჯამრთელებულთა ოდენობა 2000 გახდა. თვითიზოლაციაში იმყოფება 1420-ზე მეტი მოქალაქე. კორონავირუსისგან სესტაფონში 16 ადამიანია გარდაცვლილი. რაც შეეხება იმერეთის რეგიონს, დღეის მდგომარეობით ქვეყნის 3837 ახალი შემთხვევიდან იმერეთში COVID-19
19 ექვსას 46 ადამიანს დაუდასტურდა. Ბოლო 24 საათში ქვეყნის მასშტაბით დაწესებული შეზღუდვების ფარგლებში მოქმედი რეგულაციების დარღვევის 863 ფაქტი გამოვლინდა. Დაჯარიმდა 79 ფიზიკური პირი. დაჯარიმებულთა შორის არიან მოქალაქეები, რომლებმაც 21 საათიდან დღის 5 საათამდე დაწესებული გადაადგილების შეზღუდვის წესი დაარღვეს. Პირბადის გამოუყენებლობისთვის დაჯარიმდა 784 ფიზიკური პირი. Შინაგან საქმეთა სამინისტრო მოქალაქეებს რეგულაციების დაცვისკენ მოუწოდებს. Აქვე შეგახსენებთ, რომ პირბადის ტარების წესის დარღვევის გამო მოქალაქე 20 ლარით ჯარიმდება, კარანტინის წესის დარღვევისთვის 2000 ლარით. იურიდიული პირის შემთხვევაში ჯარიმა 10000 ლარით არის განსაზღვრული. Თქვენ დაარღვეთ კარანტინისა და იზოლაციის წესები. რაც ითვალისწინებს 2000 ლარის ოდენობით ჯარიმა, თქვენ გადაადგილდებოდ პირველ საათზე თქვენი ოფიციალური ავტომობილი. აქედან გამომდინარე, თქვენ 30 დღის განმავლობაში უნდა გადაიხადოთ აღნიშნული ჯარიმა.